საგიჟეთია, დედამიწა გახდა საგიჟეთი. და ჩვენ კიდე უფალი ნახეთ როგორ გვეუბნება, თქვენ ხართ მცირე სამწყსო ქრისტიანებს. და უნდა თავი გადავირჩიოთ როგორც ქრისტიანებმა. როგორც კი სხვა შეგძულდება, შენც ვეღარ გადაირჩიებ თავს. ამიტომ არ გავაჭაჭანოთ არავის სიძულვილი ჩვენში. და ვილოცოთ, რომ გადავრჩეთ, ერი გადარჩეს და ჩვენში ქრისტე გადარჩეს ჩვენს გულში, რომ ჩვენც არ შევიშალოთ. ქრისტეს კიდე ერთ სიტყვები აქვს ნათქვამი. ამ სოფელს ჭირი ახლავს, მაგრამ ნუ გეშინიათ, მე მიძლევია ეს სოფელი. და ქრისტეს ძლევა რაში მდგომარეობს? ფიზიკურში არა, გარდაქმნაში. და ვის გარდაქმნაში? ადამიანის გულის გარდაქმნაში. ჩვენ თუ ქრისტეს შევუშვებთ ჩვენს გულში, ჩვენს გულში ვერ შემოვა ეს სოფელი, ამას ნიშნავს ეს ძლევა. აი ეს სოფელი თავისი წესებით, რომ გულის თქმა ი ხორცთა გულის თქმა ი თვალთა და სიამაყეა მას სოფლისა, ჩვენში ვერ შემოვა. თუ ქრისტე ჩვენში იქნება, იმიტომ რომ ქრისტე ძლევს ამ ყველაფერს. ძლევს სიმშვიდით, სიმდაბლით, გულმოწყალებით, სიყვარულით, მიმტევებლობით. და ჩვენ გვაძლევს გასასვლელს მარადისობაში.